ქართველთა გამორჩეული მეფის ბაგრატ მესამის სახელს უკავშირდება. ფარნავაზ მეფის მიერ დაარსებული ფარნავაზიან ხოსროიანთა იბერიის სახელმწიფოს აღდგენა, რომელიც უპირველესად ქართველთა შინაგანმა მონდომებამ და მე-19 საუკუნეთა განმავლობაში განსაკუთრებულად გაზრდილმა ეროვნულმა თვითშეგნებამ განაპირობა. წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის შემდეგ იმდენად დიდი იყო ქართლის სამეფოს აღდგენის სურვილი, რომ ქართული საზოგადოებრივი აზრი არც კი ცნობდა ერთიანი სამეფოს დაშლას და იგი კვლავ ერთიან ქვეყნად ესახებოდა შავი ზღვიდან ბარდავამდე. მერვე საუკუნის შემდგომ აქ შექმნილი თითოეული სახელმწიფოებრივი ერთეული ცდილობდა იბერიის ძველი სამეფოს აღდგენას. წმინდა მეფე ვახტანგ გორგასლის მსგავსად ბაგრატ მესამემ სავსებით გააერთიანა ზემო და ქვემო იბერია. ამიტომაც ის მემატიანის თანახმად თავისი დიდებით, ძალითა და გონებით ქართველ მეფეთა შორის ერთადერთი იყო მსგავსი ვახტანგ გორგასლისა. ამ სიტყვებში ცხადია მემატიანე მე-11 საუკუნეებს გულისხმობდა. ამბობენ, თითქოს ის იყო პირველი ერთიანი საქართველოს მეფე, მაგრამ სინამდვილეში მან მხოლოდ აღადგინა ერთიანი საქართველოს სახელმწიფო. პირველი საქართველოს სახელმწიფო დააფუძნა მეფე ფარნავაზმა. ის იყო გამაერთიანებელი საქართველოსი ქრისტეშობამდე მე-3 საუკუნეებში. მისი სახელმწიფო, რომელსაც ერქვა ქართული სამეფო, მოიცავდა როგორც აღმოსავლეთ საქართველოს, ისე დასავლეთ საქართველოს და ქართული სამეფოს საზღვარი ფარნავაზის დროს გადიოდა მდინარე ეგრის წყალზე, ეს არის დღევანდელ აფხაზეთში. ბაგრატოვანი მეფე საქართველოს ეკლესიაში ჭეშმარიტი გამაერთიანებლის ძალას ხედავდა, რომელსაც შესწევდა უნარი ღვთის ძალით განეახლებინა და გაეცხოველებინა ქართული საზოგადოება. მართლაც ქართველთა ოქროს ხანას, წმინდა კეთილმსახურ მეფეთა დავითისა და თამარის ეპოქას საფუძველი ბაგრატ მესამემ ჩაუყარა. ეკლესია გახდა უმნიშვნელოვანესი ბურჯი ეროვნული ინტერესების განხორციელების საქმეში. ქართული სახელმწიფო ძლიერი იყო მანამ, ვიდრე იგი საქართველოს ეკლესიას ეყრდნობოდა. ქვეყნის საერო და სასულიერო ხელისუფალთა ერთობლივი მართვა კი საუკუნეთა განმავლობაში მართველობის იდეალურ სახედ მიიჩნეოდა. აღმშენებლობა ოჯახიდან მოსდევდა ბაგრატოვან მეფეს. ქართლის ცხოვრების თანახმად მისმა პაპამ, აფხაზთა მეფე გიორგიმ, აღაშენა საყდარი ჭყონდიდისა, შექმნა საეპისკოპოსოდ, ხოლო დედის ძმამ ლეონ აფხაზთა მეფემ აღაშენა ეკლესია მოქვისა და შექმნა საყდრად საეპისკოპოსოდ. ჩვენი ხალხი იბნევა ამ თემის შესახებ, როცა არის საუბარი აფხაზები, ძველი აფხაზები იყვნენ ისეთივე ქართველები, როგორც კახელები, იმერლები, მეგრელები, აჭარლები და ასე შემდგომ. ჩვეულებრივი ქართველები იყვნენ. შემდგომ, როცა გავედა საუკუნეები, დაახლოებით 17 საუკუნეში, როცა ლეონ დადიანი გარდაიცვალა, ლეონ მეორე დადიანი, ეს იყო დიდი ხელმწიფე, გამაერთიანებელი, ძალზე დიდი დასავლეთ საქართველოსი, აი ისარგებლეს მისი გარდაცვალებით ჩრდილო კავკასიის ტომებმა, ადიღე ჩერქეზებმა და ისინი შემოესივნენ სამეგრელოს, ანუ აფხაზეთს და წაართვეს ჩვენ ქვეყანას ვრცელი ტერიტორიები და დასახლდნენ იქ. რადგან აფხაზეთი ერქვა მიწა-წყალს, ხალხსაც უწოდეს აფხაზები, ანუ ძველი აფხაზები სხვა ხალხი იყო, ახალი აფხაზები სხვა ხალხია და სწორედ ის ძველი აფხაზეთის სამეფოსი, რომელიც მოიცავდა მთელ დასავლეთ საქართველოს, დედოფალი, ანუ მემკვიდრე იყო გურანდუხტი, ბაგრატის დედა. თავად ბაგრატმა კი აღაშენა საყდარი ბედიისა და შექმნა საყდრად საეპისკოპოსოდ. უკვე თუ ვინმე ზენებოს განცდად და გულისხმის ყოფად სიმაღლისათვის დიდებისა მეფობისა მისისა, პირველად განიცადოს სამკაული ბედიის ეკლესიისა. ქართლის ცხოვრების მიერ გადმოცემული ამგვარი შეფასება მეფობისა ბაგრატ მესამეს ეკუთვნის, რომელმაც დედასთან, დედოფალ გურანდუხტთან ერთად საკათედრო ტაძრისთვის საგანგებოდ დაამზადებინა ხალასი ოქროს ბარძიმი. ასევე მის სახელს უკავშირდება ქუთაისის, ჩვენს დრომდე ბაგრატის სახელით ცნობილი ღვთისმშობლის მიძინების ტაძრის მშენებლობა. მემატიანის ცნობით, მისი კურთხევის დროს მეფეს შეუკრებია ყოველნი დიდებულნი, ზემონი და ქვემონი მამულისა და სამეფო სამყოფნი.
ქვემო და ზემო იბერიის გაერთიანებას ერთიანი სამეფოს საზღვრებში საეკლესიო სამართლის მიხედვით თან უნდა მოჰყოლოდა აფხაზეთისა და მცხეთის საკათალიკოსოთა გაერთიანება. Რადგან მსოფლიო კრებათა მიერ დადგენილი კანონებით ეკლესიის საზღვარი უნდა ემთხვეოდეს სახელმწიფო ადმინისტრაციულ საზღვარს. Სწორედ ამ კანონთა ძალით შეიქმნა ერთიანი საქართველოს საპატრიარქო, რომელიც მოიცავდა ზემო და ქვემო იბერიის საკათალიკოსოებს, აგრეთვე ჩრდილო კავკასიის, კასპიის პირეთისა და სომხეთის სამიტროპოლიტოს. შექმნისთანავე მის პირველ პატრიარქს მელქისედეკ პირველს აღმოსავლეთის პატრიარქი უწოდეს მის იურისდიქციაში შემავალი ტერიტორიის სიდიდის გამო. ასე მოიხსენიებს მას ტყობაიერდის წარწერა. დღევანდელი ინგუშეთის ტერიტორიაზე ასას ხეობაში, იგივე თარგემის ხეობაში არის არაჩვეულებრივი ტაძარი, ტყობაერთის ტაძარი, წმინდა თომას კვირაცხოვლობის სახელობაზე არის იგი ნაკურთხი. გამორჩეული ძეგლი არის მთელი ჩრდილო კავკასიის მასშტაბით. ჩვენ 1979-70 წლებში ჩავატარეთ არქეოლოგიური გათხრები, რომელიც თანმდევი იყო სარესტავრაციო სამუშაოებისა. რესტავრაციის ავტორი გახლდათ ბატონ ლევან ხიმშიაშვილი, ცნობილი რესტავრატორი. ჩვენ კი ხელმძღვანელთ აი არქეოლოგიურ გათხრებს. ტაძარი გამორჩევა თავისი ეპიგრაფიკული ძეგლებით, მასალით. აქ არის გიორგი ეპისკოპოსის სამი წარწერა, 10 საუკუნის მიწურულის ეპისკოპოსი გახლართ, ძურძუკეთისა. არის წარწერა არსენ მეორე კათალიკოსის, 955-980 წლებია. მის პერიოდში აღშენდა ეს ტაძარი და არის საქართველოს ქართლის და აღმოსავლეთის პატრიარქის მელქისედეკ პირველის ლაპიდარული წარწერა. ამ წარწერაში დიდებულმა ქართველმა მეცნიერმა ლევან მუსხელიშვილმა ამოიკითხა ზუსტად ის, რომელსაც მე უკვე ვადასტურებ, რომ ეს არის აღმოსავლეთის პატრიარქი მელქისედეკ პირველი. მაშინ მოხსენებული არის მელქისედეკი, ვითარცა აღმოსავლეთის პატრიარქი. კერძოდ ის შიფრება შემდეგნაირად: ქრისტე ათიდე, აღმოსავლეთის პატრიარქი, მქიზეკ, მელქისედეკ, ამენ. პალეოგრაფიულად ძალიან კარგად თარიღდება და ეს ქალბატონმა რენე შმერლინგმა არაჩვეულებრივად დაადასტურა მე-11 საუკუნის დასაწყისით. წყაროთა თანახმად, პირველი პატრიარქი მელქისედეკ პირველი იყო ბაგრატ მესამის ნათესავი და მისივე გაზრდილი. კათოლიკოს სვიმეონის მიცვალების შემდეგ მელქისედეკი საქართველოს პატრიარქი გახდა. იგი მაშინვე გაემგზავრა კონსტანტინოპოლში, ბასილი მეორის კარზე, რათა კონსტანტინოპოლის საყდარს საქართველოს ეკლესიის საპატრიარქო ღირსება ეცნო. საქართველოს ეკლესიის ღვაწლმოსილი მკვლევრის, ბაბილინა ლომინაძის თანახმად, პირველი კათოლიკოს პატრიარქი ბიზანტიის სამეფო კარზე მიღებული და დაფასებული იყო. ბიზანტიისგან მიიღო უწმინდესმა და უნეტარესმა მელქისედეკმა მატერიალური დახმარება სვეტიცხოვლის აღსადგენად და ასევე სოფლები ბიზანტიის ტერიტორიაზე. სვეტიცხოვლი თავისთავად ეკლესია არის, მაგრამ ეს სახელი ერქვა ასევე საქართველოს ეკლესიას მთლიანად, მცხეთა სვეტიცხოვლი რატო ერქვა? აი დღესაც მაგალითად ცნობილი საპატრიარქოები არის, მაგალითად ბულგარეთის საპატრიარქოს ოფიციალურად ქვია სოფიის საპატრიარქო და ასე შემდგომ. ასე რომ საქართველოს საპატრიარქოსაც ერქვა მცხეთის ეკლესია, მცხეთა, წმინდა მცხეთა, მცხეთის საპატრიარქო, სვეტიცხოვლის საყდარი. სვეტიცხოველი იყო სამოციქულო ტაძარი, რაც ნიშნავს სამოციქულო. იქ არის დოკუმენტი, სადაც წერია, რომ მაგალითად საქართველოს პატრიარქი არავის ხელქვევით არ არის, არც ერთი სხვა პატრიარქის ხელქვევით არ არის, რადგანაც ის არის მოციქულთა მაგიერი და მოციქულთა ადგილზე მჯდომი. ასე რომ და თვითონ არის პატრიარქი. ასე რომ მელქისედეკი თვითონ გახდა სრულიად საქართველოს სამოციქულო, ანუ თავისთავადი ეკლესიის მეთაური და სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ საქართველოს ეკლესიის საპატრიარქო ღირსება რომ ეცნო ბიზანტიას. ეს ძალზე მნიშვნელოვანი მოვლენა იყო. მეუფე ანანიამ ჩვენთან საუბრისას ეს აღიარება ჩვენი ეკლესიის უახლესი ისტორიის უმნიშვნელოვანეს მოვლენას შეადარა. იყო დრო, როცა ჩვენი უწმინდესი პატრიარქი კონსტანტინოპოლის საპატრიარქოდან გამოგზავნილ ოფიციალურ დოკუმენტებში მოიხსენიებოდა როგორც საქართველოს ეკლესიის კათალიკოსი.
მხოლოდ 1990 წელს აღიარა კონსტანტინოპოლმა, აი მეორეჯერ თუ მესამეჯერ, რომ საქართველოს ეკლესიის მეთაურის ღირსება არის პატრიარქი. ანუ პატრიარქის ღირსება, ეს მოსაპოვებელი, ანუ რო გიწოდოს პატრიარქი, ამას ჭირდება მუშაობა და შრომა და აღიარება. ასე რომ მელქისედეკის ვიზიტი, მე ვფიქრობ, დაკავშირებული იყო სწორედ იმასთან, ბაგრატის მესამეს ვიზიტი კონსტანტინოპოლში, რათა საქართველოს ეკლესიის საპატრიარქო ღირსება ეცნო. ბაგრატ მესამის დროს საიმპერატორო კარს უცნია როგორც საქართველოს ეკლესიის საპატრიარქო ღირსება, ასევე მისი იურისდიქცია შავი ზღვის პირეთში. ამიტომ ამის შემდეგ კონსტანტინოპოლის საპატრიარქოს იგი აღარასოდეს ჩაუთვლია თავის იურისდიქციის ქვეშა რეგიონად. უფრო მეტიც, საქართველოს ეკლესიისთვის შეუწირავს მდიდარი ბერძნული მონასტერი კესტორია, რომელსაც 105 სოფელი ჰქონდა. ქართლის ცხოვრებისა და ბაგრატიონთა მემატიანის, სუმბატ დავითის ძის ცნობით, ბიზანტიის იმპერატორებს ეშინოდათ ახლად შექმნილი უზარმაზარი ქართული სახელმწიფოსი. მეფე ბაგრატის სიდიადე მის შემდგომ წარმოჩენილმა არაერთმა ქართველმა ხელისუფალმა დაჭრდილა. მაგრამ მასზე საუბარი მაინც ძალზე მნიშვნელოვანია, რადგან სწორედ მის დროს დაიწყო აღმავლობა ქართულმა სახელმწიფომ. ეს იყო დასაწყისი ახალი ათასწლეულისა, რომელსაც საქართველოს წარმოუდგენელი დიდება მოყვა.